კონსტიტუცია. ეს არის ხელისუფლებისა და პიროვნების დამაკავშირებელი დოკუმენტი. კონსტიტუცია მოქალაქეს ანიჭებს უფლებამოვალეობებს. ეს ასტორის პრინციპია. როდესაც ჩვენ ვითხოვთ უფლებებს, უნდა შევასრულოთ მოვალეობები. ადამიანის უფლებაა თავისუფლება. კონსტიტუცია უზრუნველყოფს წესრიგს, რომელზეცაა დამოკიდებული ჩვენი ცხოვრება. კონსტიტუცია განაპირობებს საზოგადოებაში ისეთ ფასეულობათა ბალანსს, რომლის ფარგლებშიც შესაძლებელია ადამიანის კეთილდღეობაზე ზრუნვა. და ბოლოს, საქართველო ისწრაფის განვითარებისაკენ. მას სურს იყოს დემოკრატიული ქვეყანა. დემოკრატიის უმნიშვნელოვანეს ინსტიტუტს კი სწორედ კონსტიტუცია წარმოადგენს. Მოგესალმებით, ეს არის საკანონმდებლო ორგანო პარლამენტი და ჩვენ აქ ვიმყოფებით, რომ მოუსმინოთ ერთ-ერთი პარლამენტარის აზრი, თუ რა დამოკიდებულება უნდა იყოს მონარქსა და კონსტიტუციას შორის. ქვეყანას თუ რა კანონი არის მიღებული და განსაკუთრებით კონსტიტუციები თავარი კანონი ჩვენი ქვეყნის, ეს კეთდება მოზარდებისთვის. აქედან გამომდინარე, რა საკურველი მოზარდებმა უნდა იცოდნენ მათი ცხოვრების, მათი ხვალინდელი დღის განმაპირობებელი დოკუმენტის შინაარსს. და საკმაოდ ჩამოყალიბებული ფორმულა არსებობს აი ამ ყველაფრის უზრუნველყოფის, რასაც თქვენი უსაფრთხოება და ხვალინდელი დღე ქვია. და ამას საერთოდ კონსტიტუცია ყველაფერს ერთად კრებავს. განცდა უნდა ქონდეს ისეთი, რომ კარხასიათზე იყო, როდესაც დოკუმენტს წაიკითხავ კონსტიტუციას.